დღეს ეგასი ქარხანა თქვენ რო 100 სამართლოს გააკეთეთ იმის გვერდზეან აი ხა დაუკარი გააუბერე თქვენ ქერები ანაკლია 16000 გოგონა ბიჭებო ჰა ვიდაი ვასე რა შეთ მე და всё აგერო 100-ში ოპელი დგას მიდიო და იმას ეკითხე თავად თქოს იყო ჩუბი გინდათ ერთი ჩუბი გინდათ საღამოსაცაძე შალვა რამიშვილის შოუ აი ხა ეს იწუცკება სწორად ქალაქელი კაცივით და სოფლიდან წამოსული ადამიანები იწუცკებიან აი ასე აი ბამ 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 ესე თუ გაგძელდა კაცი შვილი ვერ გაარჩევს ქოცივინარი და ნაცი იმეცე არის